ბათუმის იუსტიციის სახლს ამერიკელი კონგრესმენები ეწვივნენ ექვსკაციან დელეგაციაში არიან როგორც რესპუბლიკელი, ასევე დემოკრატი კონგრესმენები. ამერიკელ სტუმრებს იუსტიციის მინისტრის მოადგილემ გიორგი ვაშაძემ იუსტიციის სახლის კონცეფცია და სერვისები გააცნო. ამერიკელ კონგრესმენთა დელეგაცია საქართველოში მიმდინარე და განსახორციელებელი პროექტების გასაცნობად, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით რეგიონში არსებული ვითარების შესასწავლად ჩამოვიდნენ. ამ საკითხებთან დაკავშირებით დღესვე დაგეგმილია უმაღლესი დონის შეხვედრები. This here is waiting area. For example, citizens can access free internet. This, Here is waiting area. For example, citizens can access. ძალიან მოეწონა ის სერვისებიც და ერთ-ერთმა კონგრესმენმა თქვა, რომ შეეცდებიან, რომ თავის სამშობლოშიც გადაიტანონ მსგავსი ტიპის სერვისები. გავეცანით იუსტიციის სახლის ახალ სერვისებს, ონლაინ მომსახურების სისტემებს. ნანახმა ჩვენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ჩვენ გავეცანით ნოვაციებს, რომელთა დანერგვას ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი ვისურვებდი. ჩვენ დიდი ინტერესით ვადევნებთ თვალს ყველა რეფორმას, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს. Very good relationship.